ბადმადრი მოგესალმებით. თქვენი ფრაზა მომხვდა ყურში ასეთი მიტინგები დიდი ალბათობით აღარ გაიმართება ამ ლოკდაუნთან კავშირში მინდა გითხოთ რა გეგმა აქვს ოპოზიციას ეს რომ მითხრათ მათ შორის მიტინგებთან და ბოიკოტთან დაკავშირებით. უნდა გითხრათ რომ გამომდინარე პანდემიური ვითარების გამძაფრებისგან ძალიან დამძიმებული ვითარება გვაქვს და იმისაც რომ არ მივცეთ სპეკულაციის საშუალება ხელისუფლების წარმომადგენლებს ოპოზიცია ტექნიკური ხარვეზია როგორც ჩანს მანიფესტაციების და ანუ ოპოზიცია განიხილავს რომ კი მესმის ბადმადრი გასწორდა ანუ ოპოზიცია განიხილავს რომ აღარ იქნება აქციები განიხილავს ამ შესაძლებლობას თუმცა ჩვენ სხვა ტიპის აქციებზე ფიქრობთ სხვა ტიპის ერთობლივ ქმედებებზე დაველოდებით როგორც წარიმართება ჩვენი დიალოგი ხელისუფლებასთან პოლიტიკური შეთანხმების მიღწევის მიმართულებით და აქედან გამომდინარე ვიმოქმედებთ გასაგებია, მესამე რაუნდი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მათ შორის ყველაფრისთვის. ბიუჯეტის მიღება ახსენა დღეს პრემიერმა, იგივე კოვიდისთვის გასატარებელი ღონისძიებები და დღეს კანონმდებლების სამომავლო საქმიანობას როცა აფასებდნენ ექსპერტები ამბობდნენ, რომ საერთოდაც ამ შეზღუდვების დაწესების ხანგრძლივობის ვადა შეზღუდული აქვს ხელისუფლებას, იმიტომ რომ 1 იანვრამდე აქვს საერთოდ შესაძლებლობა კანონის მიხედვით, რომ ეს ცვლილებები განახორციელოს. შემდგომ უკვე სჭირდება ახალი თანხმობა, ახალი ბეჭედი, ახალი პარლამენტის. იქნება ეს ბეჭედი მრავალპარტიული, ბადმადრი, თქვენ ხედავთ ჯერ ამის შესაძლებლობას, რომ ხელისუფლება მოვიდეს იმ ტიპის შეთავაზებით, რომ ოპოზიციას კონდეს სურვილი, რომ პარლამენტში თუ არა, რაღაც პარლამენტს გარე ჯგუფში მაინც იმუშაოს ახალი არჩევნების მოსამზადებლად. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ თუ კი პოლიტიკური შეთანხმება იქნება მიღწეული ეს შესაძლებელია რეალური გახდეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დამოკიდებულია რამდენად გათავისებულია ქართულ ოცნებას შექმნილი ვითარება და პოლიტიკური კრიზისის სიღრმე და რამდენად შეძლებს დადგეს მაღლა მის პარტიულ ინტერესებზე და ქვეყნის ინტერესები დააყენოს პრიორიტეტად. თუ ეს იქნება პრიორიტეტი ქვეყნის ინტერესები, მაშინ ჩვენ ქართულ ოცნებისგან უნდა მივიღოთ შემხვედრი ადეკვატური წინააღმდება იმ წინააღმდებებს, რომელიც ჩვენ მათ გავაცანით და მაშინ პოლიტიკური შეთანხმება გახდება რეალური. აი წინასწარი განწყობა თქვენ გაქვთ ინდივიდუალური შეხვედრები ელჩებთან მე არ გთხოვთ შინაარსის გამოტანას რასაკვირველია მაგრამ პოზიციების დაახლოება ხელისუფლებისა და ოპოზიციის ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება თუ ხელისუფლება გაყინულია ერთ პოზიციაზე და არაფერს არ გითვლით ეს მაინტერესებს ეხლა მე მინდა გითხრათ რომ ელჩების მხრიდან არის მუდმივი ძალისხმევა ისინი მართლაც ყველაფერს აკეთებენ იმისაც რომ დიალოგი გაგრძელდეს და ეს იყოს ნაყოფიერი დიალოგი და ამიტომ მე იმედი მაქვს რომ მათი ძალისხმევა შედეგს გამოიღებს და მესამე რაუნდი ჩაინიშნება და მესამე რაუნდის ჩანიშნა იქნება იმის მანიშნებელი რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული პროგრესი იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით რომ მხოლოდ შეხვედრისას არ უნდა გაიმართოს ჩვენ უნდა გქონდეს პროგრესი ამ შეხვედრაზე ამიტომ შემდგომი რაუნდი ჩაინიშნება თუ კი ჩვენი ფასილიტატორები მოდერატორები დაინახავენ რომ არსებობს რეალური პერსპექტივა პროგრესის და წინ წასვლის შეთანხმებისკენ გასაგებია ეს ყველაფერი სავარაუდო თარიღი თქვენ როდის ვარაუდობთ მესამე რაუნდის ჩანიშვნას ანუ თქვენი ლოგიკით ან საერთოდ ძალიან სწრაფად მიდის ან თუ ჩაინიშნება რაღაც შედეგით უნდა დასრულდეს მაგრამ აი დროის ფაქტორი მაინც ახლა ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ დრო ძალიან სწრაფად მიდის და შესაბამისად თითოეული დღე ძვირფასია ამ თვალსაზრისით სამწუხაროდ მე ვერ გეტყვით როდის იქნება შემდგომი რაუნდი იმიტომ რომ დამოკიდებული რამდენად ზად იქნება ქართული ოცნება ამ შეხვედრისთვის და რამდენად შესაბამისად რამდენად საგნობრივი შეიძლება იყოს ეს შეხვედრა ამიტომ მე ვერ გეტყვით როდის იქნება ეს დღე მაგრამ ფაქტია რომ რაც უფრო უახლოვდებით პირველი ასე ვთქვათ სხდომის პარლამენტის პირველი სხდომის ჩანიშვნას ამ 31 ოქტომბრის გაყალბებული არჩევნების საფუძველზე არჩეული პარლამენტის პირველი სხდომის ჩანიშვნას მით უფრო უახლოვდებით დღეს, როდესაც ჩვენ ყველამ უკვე უნდა დავწეროთ განცხადება მანდატებზე უარის თქმასთან დაკავშირებით. ამიტომ რა თქმა უნდა, თუ კი ჩვენ პოლიტიკური შეთანხმება გსურს და თუ ქართულ ოცნებას სურს, რომ ოპოზიციასთან ერთად მოახერხოს გარღვევა ამ პოლიტიკურ კრიზისში და ჩვენ მოახდენოთ კრიზისის განუხტვა, მაშინ დრო ბევრი არ გვაქვს დარჩენილი სამწუხაროდ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, უახლოვდებით
აი ამ თარიღს, როდესაც უნდა მოხდეს პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა და პირველი სხდომის ჩანიშვნა. ანუ თუ არ იქნება შეთანხმება ყველა, ვინც გადალახეთ ბარიერით ესკოს მონაცემებით, წერთ უარს მანდატებზე, ანუ ანულებთ სიას. ეს არის სტრატეგია? დიახ, ეს არის სახმებული ოპოზიციურ პარტიებს შორის სტრატეგია, უბრალოდ ნაბიჯი, სტრატეგიას ამას ვერ დავარქმევდი, ეს არის იძულებითი ნაბიჯი, რომელიც უნდა გადავდგათ იმისათვის, რომ ამით შევეცადოთ დავიცვათ ჩვენი ამორჩევლების ხმა და აღარ დაუშვათ მომავალში არჩევნების ისეთი გაყალბება და ისეთი ტიპის დარღვევები, რომელიც ჩვენ ნახეთ 31 ოქტომბერს და წინა საარჩევნო პერიოდში. ამიტომ თუ ჩვენ მოვახერხებთ პოლიტიკური შეთანხმების მიღწევას და ეს პირდაპირ მიტყვი არის ქართული ოცნების ხელში, მაშინ ცხადია ჩვენ შეიძლება სხვა თემებზე ვისაუბროთ და მაშინ უკვე პოლიტიკური კრიზისის განუხტაც მოხერხდება და ჩვენ შევძლებთ რომ ჩვენი ძალისხმევა მოახმაროთ გაერთიანებული ძალისხმევა მოახმაროთ ჩვენი ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანას. მაგრამ თუ კი გაგრძელდება ის ვითარება, რომელიც ახლა ვიმყოფებით, მაშინ ჩვენ იძულებული ვიქნებით ეს ნაბიჯი გადავდგათ. კი ბატონო, და COVID სტატისტიკის ფონზე პრინციპში ძალიან ბევრი ინფიცირებული სამწუხაროდ გარდაცვლილიც ამ ქვეყანაში თქვენი გამოსავალი რა იქნებოდა და იმ ნაბიჯებს როგორ აფასებთ, რაც დღეს პრემიერმა გამოაცხადა პრინციპში, როგორც ნაბიჯები, რომელიც შეუმსუბუქებს მოსახლეობას ამ ტვირთს. თქვენც ასე ხედავთ მის მიერ გამოცხადებულ? იცით, პრობლემა დღევანდელი ხელისუფლების არის ის, რომ ის არ არის კომპეტენტური, თანმიმდევრული. ეს არის პრობლემა, რაც მართვის უნარი არ შეცდებს ადეკვატურად იმ რთული ვითარების გათვალისწინებით, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ დრო არ იქნა ოპტიმალურად გამოყენებული, რესურსები არ იქნა ოპტიმალურად გამოყენებული, ის რესურსები, რომელიც საქართველოს ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვა ჩვენი უცხოელი პარტნიორების დახმარებით. ეხლა კვლავ ხედავთ ამ დარიგებას თანხის, კარგია მე რა თქმა უნდა ადამიანს რაღაც ძალიან მცირე სახსებით ეხმარებით, მაგრამ ეს დახმარება ცუდი არ არის, თუმცა ჩვენ უფრო სხვა რამეზე უნდა გვეზრუნათ ეს პერიოდი ხელისუფლებას და სახელმწიფოს გულისხმობ, უნდა ეზრუნათ სულ სხვა რამეზე, უნდა მომზადებულიყავით ამ ვითარების გართულებისათვის, იმიტომ ეს ნათელი იყო, რომ შემოდგომაზე იქნებოდა მძლავრი ტალღა კოვიდის და ჩვენ აღმოვჩნდით პრაქტიკულად უსუსურები ჩვენი სახელმწიფო ამ ტალღის წინაშე, იმიტომ რომ ხედავთ, რომ აბსოლუტურად უკვე ისეთ ქაოტური ხასიათი მიიღო ამ ვითარებამ, როდესაც ადამიანებს აღარ არსებობს, ესე იგი, საწოლ ფონდი თავისუფალი უკვე ადამიანებს საავადმყოფოში გადაყვანა ვეღარ ხორციელდება, ბევრი ადამიანი იღუპება იმის გამო, რომ ვერ მიიღო საჭირო სამედიცინო დახმარება, ანუ ვართ ძალიან კრიტიკულ ვითარებაში და ეს რა თქმა უნდა არის იმის მიზეზი, რომ ამ განვითარების გაუარესებას შემოდგომა ზამთარზე და ჩვენ სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ ეს პერიოდი გამოიყენა მხოლოდ თავისი პოლიტიკური მიზნებისათვის და არა იმისათვის, რომ სახელმწიფო მომზადებულიყო ასეთი რთული გამოწვევებისათვის, რაც ახლა მოგიტანა პანდემიამ და კოვიდმა და ამ ვითარებამ, რომ ჩვენ ახლა აღმოჩნდით. დიდი მადლობა, ბატონო ბადრი, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი.